სწრაფად გაიტბინეს წლებმა. თავისი დიდი ტკივილებითა და მცირე სიხარულით. მხოლოდ უფალმა იცის, ვის რა ჯვარი მისცეს ამ ქვეყნად. ზოგს მძიმე, ზოგსაც უფრო მსუბუქი. ჩემი ჯვარი მძიმეა, შვილმკვდარი დედის ჯვარი. როცა ხანდახან ჩავიჩოქებ, უფალი მამხნევებს, რომ სულით არ დავეცე და ღირსეულად გავუცდო ყველა განსაცდელს და ველოდო ზეციერის სინათლეს. ცხოვრება კიბეა, კიბე, რომელზეც ასვლაც დაბადებიდანვე იწყება. ზოგჯერ უკან დაბრუნებას ვცდილობთ, მაგრამ ამაოდ. რეალობა ზემოთ გვექაჩება და ყოველი საფეხურის ავლისას გვარწმუნებს, რომ ვეღარასოდეს დაუბრუნდები პირველ ნაბიჯს. შენც მიწევ წინ, ზემოთ და ზემოთ და უახლოვდები აღსასრულს, რომელიც აუცილებლად დაგვხვდება ცის კარიბჭესთან, გაერევი ვარსკვლავებში, სადაც ერთი იმისია, ვინც ყველაზე დიდი სიხარული, დედობა გაჩუქა, შემდეგ კი ყველაზე მეტად გატკინა გული. დრო მკურნალი არ არის, პირიქით, ის კიდევ უფრო აღრმავებს ტკივილებს, რომელიც მხოლოდ მაშინ მოშუშდება, როცა მონატრება დასრულდება, ანუ მე მოვალ შენთან ჩემი ნაწამები სხეულითა და სულით და საბოლოოდ ჩაგიკრავ გულში. დღესაც ყველაფერს შენი სახელი ჰქვია, მაგრამ შენ პირველ რიგში მე დედას მომიკვდი, შემდეგ ბადრის, ნინისა და ხატიას. ხელში შემატოვე ოჯახისა და საქმეც, რომლებიც უსაზღვროდ გიყვარდა. გარეთ სიცხის ფუღია, ჩემ გულში კი ცა იმ ბავშვივით ტირის დედა რომ მენატრება. 14 წელია უსაშველოდ მენატრები. მონატრება კი გულის დამღრღნელი ყველაზე მძიმე სენია. 2 წელია შენ და ეკა ბებია ბაბუა გახდით. ნიკოლოზის დაბადებამ ოდნავ გაანელა ჩემი გულის ტკივილი, მაგრამ 1 აგვისტო მაინც მძიმე თარიღია უშენოდ. შეუსრულებელ იუბილეს გილოცავ შვილო, შეხვედრამდე, ჩემო გაუნელებელო ტკივილი.